რას ფიქრობ, თქვა სკოლაში უნდა იყოს თუ არა უზრუნველყოფილი კვება? ფასო? დიახ. კი, უნდა იყოს, იმიტომ რომ ანუ მე როდოს სკოლაში ვსწავლობდი, მაშინ რავი ზოგს ფული არ ქონდა იმ ბუფეტში რამის კიდის კი რაღაცა და რავი ხა. მშვიდები რო უყავეთ გინფის კულტურაზე მშვიდები ყოფნა და ან ჩოლებრო გაკეთებზე ყოფნა ძალიან ძალიან ცივი სიტუაცია იქნებოდა. ეხა უფასო საჭმელი თუ იქნება, მაგ შემთხვევაში რავი ეს პრობლემა მოგვარდება და ძალიან ჩემი აზრით მნიშვნელოვანი ფაქტია რა. იქა ძალიან დიდი მადლობა.